Უბედური შემთხვევა კიკეთში ძველი შენობის კედლის ჩამონგრევას 4 წლის ბავშვის სიცოცხლე შეეწირა. კიკეთის მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ ბავშვი შენობის ტერიტორიაზე მისი დემონტაჟის დროს იმყოფებოდა. ნაწილი კი ფაქტს სხვაგვარად ყვება, მათი განმარტებით შენობა ძველი იყო, ბავშვები ხშირად თამაშობდნენ. უბედური შემთხვევა კი გუშინ საღამოს მოხდა, როცა იმ ადგილიდან ბავშვების გაყვანას მამა შეეცადა. ნანგრევებში მოყვნენ გარდაცვლილის მამა და 10 წლის ბიძაშვილი, ბავშვის მამა გუდუშაურის, 10 წლის ბავშვი კი იაშვილის სახელობის კლინიკაში იმყოფებიან. ვინ ანგრევდა? ახაურები ბიჭები ანგრევდნენ. გადაიგი რატო? რატო ანგრევდნენ? რატო ანგრევდნენ? ეს ძელი ისი შენობა და და პატარა ეს. ხოდა. ვერ? ეს უნდა დაანგრია, რა კი შიფერი ისახრეს, ეს ყובה ჟესტს აფარებდნენ და. ვიჩ? ამ გულისთვის ისახრეს. გამგეობა ანგრევდა? ყოველთვის გამგეობა. შენ შეგდო მდგომარეობა იყო მძიმე, რადგან გრძელდებოდა მუცლის ღოსში და სისხლდენის კლინიკა. ბავშვს გაუკეთდა ოპერაციული ჩარევა. იყო თეძოს ნაწლავის ჯორჯლის დაზიანება, საიდანაც იყო სისხლდენა. სისხლდენა გაჩერებული იქნა და ჩასწორდა მარჯვენა დიდი წვერის ძვლის მოტეხილობა. ძველი შენობა იყო და ეს რა ქვია, დაინგრა და შეკ ბავშვები იქვე თამაშობდნენო და ბავშვები და მამაკაცი მოყვა.